Hey bro, ginda ron ko des maza fucku represi. Machine. Ერთს ხაპარს მოგიყვებით. მოდით ნახოთ პრესი. რამ შეჭამა პრესი? მიველ ნახე პრესი, ნაყინმა ჭამა პრესი. მოდით ნახოთ ნაყინი. რამ შეჭამა ნაყინი? მიველ ნახე ნაყინი, ბონდომ ჭამა ნაყინი. იცით ყველაზე მაგრად ხრამა ინტერესებს. არა, არა. იცით ყველაზე მაგრად ხრამი შლის ნერვებს. ის რომ უკვე 2018 წელია და ხახს კიდე გონია რომ გაბერილ ღიფს პრესის ვარჯიშები აქრობს. ამას წინათ Facebook-ზე ვიღაც ტიპი მუცლის სწრაფად დაგდების რჩევებს ითხოვდა. რაზეც ასობით კომენტარი დაუწერეს, სადაც ყველა მეორე პრესის ვარჯიშებს ურჩევდა. პრესი უნდა ვარჯიშოთ მა ყოველ დღე. პრესივია ძმა საჭირო. პრესის როაკეთე მაგიტო გაქვს ღიფი. ოუ, ის ტიპი შეიძლება 2 წელი შეუჩერებლად ჭამას მასში ატარებდა. ის გამოც რა თქმა უნდა ღიფი გაეზარდა. მაგრამ თქვენებს ძიოლობით, ანუ ექსპერტების ძიოლობით გამოდის რომ საქმე მხოლოდ იმაში ყოფილა რომ ის ტიპი პრესებს არ ავარჯიშებდა. პრესის ვარჯიშებს და ღიფის მოშორებას არ აქვს ერთმანეთში არანაირი კავშირი. პრესის გამოჩენა დამოკიდებულია მხოლოდ ცხიმის რაოდენობაზე ორგანიზმში. რაც ნაკლები კანქვეშა ცხიმია, მით უფრო გამოკვეთილად ჩანს მუცელზე პრესი. ცხიმის დაწვა კი როგორც წესი, პირველ რიგში იწყება სწორი კვებით და არა პრესების ვარჯიშებით. კიდევ ერთი რამ, რაც უეჭველი ბევრმა არ იცოდით, ეს არის კუბიკების რაოდენობა მუცელზე. ინტერნეტში შეიძლება უამრავი ვიდეო გაგვეთილი შეგხვდეთ, სადაც 8 კუბიკის დაყენებას გთავაზობენ ერთ კვირაში. სინამდვილეში კუბიკების რაოდენობა ინდივიდუალურია. ზოგს 8 კუბიკი აქვს, ზოგს 6 კუბიკი, ზოგს 4 კუბიკი და ზოგს საერთოდ 1 და დიდი. კუბიკების რაოდენობა გენეტიკურია. გენეტიკურად ჩაფიქსირებული. და თქვენ ჩაიფიქსირეთ ის ფაქტი, რომ რა პოზაში არ უნდა ავარჯიშოთ პრესი, თუ გენეტიკურად 4 კუბიკი გაქვთ, ამაზე მეც ვერასდროს გაზრდით. ტრენერო, 6 კუბიკი როგორ უნდა დავიყენო? ესე იგი, 6 კუბიკი თუ გვიდა, მაგათი 6. 1, 2, 3, 4, 5, 6. აჰა, 8 კუბიკი თუ მინდა? 8 კუბიკი. 8 კუბიკი. გამოდი. 1, 2, 3, 4, 5, 6. 1, 2, 3, 4, 5. ეს ის გასაგებია, მაგრამ 10 კუბიკი თუ მინდა? 10 კუბიკი თუ მინდა, მაშინ 10 იქე გადაიარდი 10 რა. ოკეი, ვარჯიშებში და კუბიკების რაოდენობაში გავერკვიეთ. ახლა მოდით გავერკვიოთ რა არის პრესის პირველი მტერი. და რა თქმა უნდა, ეს არის უბრალო ნახში წლები, ანუ ყველანაირი ტკბილეულობა. ძალიან მიყვარს შოკოლადი, განსაკუთრებით კინდერ სიურპრიზი. საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი. ერთი დღეს რომ შევჭამო ნაყინი პრესი, ეგრევე იმალება. დამანობალას მეთამაშება. ამიტომ ყოველთვის გააკონტროლეთ, რას შეჭამთ. შეეშვით უაზროვ რეკლამების ყურება, სადაც ერთ კვირაში იდეალურ პრესკს თავაზობენ. არ არსებობს არანაირი კრემი და სპეციალური ქამარი, რომელიც თქვენს მუცელს გაახტუნებს. იმიტომ რომ პრობლემა შიგ გაქვთ ორგანიზმში, თქვენ კი გარეთ ეძებთ. იმედია მიიღეთ საკმარისი ინფორმაცია და აწი აღარ მომწერთ რამე უაზრობას პრესის ვარჯიშებზე. ეს რა არის? ბანდო, თმაკაც ერთი თვე მუცელზე ვარტყმევინე და პრესი რატო არ დამეტყო? გააჩერეთ დედამიწა.